მოგესალმებით ჩვენ კიდე ერთხელ მივესალმოთ ჩვენ კიდე ერთხელ მოგესალმებით ეთერში ხوار შეგაქანა და თუ შემა აი ვაიმე ძალიან მიწისრა საბედნიეროდ არ არის მიწისრა არ შევაშინოთ ჩვენი მაყურებელი თუმცა არასდროს არ ვართ დაზღვეული და არასდროს არ ვიცით რომელი სტიქიური უბედურება შეიძლება მოხდეს და ამ შემთხვევაში განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს იმას რამდენად მზად ვიქნებით ესეთი სიტუაციისთვის ხო ხშირ შემთხვევაში ინფორმაციის ნაკლებობა ზრდის იმ ზარალს და პირველ შემთხვევაში რა თქმა უნდა ყველა ნერვიულობს ადამიანის სიცოცხლეზე ამ შემთხვევაში კი და მნიშვნელოვანია რომ ბავშვებმაც იცოდნენ თუ როგორ უნდა მოიქცნენ გავ სიტუაციაში. სწორედ ამ თემასთან სალაპარაკოდ მოვიწვიეთ ორი არაჩვეულებრივი სტუმარი, წარმოადგენ თეონა ჯულუხაძე კატასტროფების რისკების შემცირების პროგრამის კოორდინატორი და თათია ხურცილავა კატასტროფების რისკების შემცირების პროგრამის მენეჯერი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მადლობა თქვენ. ორგანიზაცია ASP უნდა ვახსენოთ აუცილებლად, რომლის ინიციატივითაც სპეციალურად ბავშვებისთვის იქმნება ანიმაცია, იგეგმება რომ შეიქმნას სხვადასხვა თამაშები, რომელიც დაგვეხმარება რომ ისე მივაწოდოთ პატარა ასაკის ბავშვებს ინფორმაცია რომ მათთან სტრესი არ მიიღონ რომ მსგავსი რაღაც შეიძლება მოხდეს და თან საჭიროების შემთხვევაში გქონდეთ სათანადო ცოდნა ხო? ეს ის შემთხვევა როცა ბავშვი და უფროსი არ განსხვავდება, იმიტომ მე მგონი ერთნაირად გვეშინია სულაც მიწევს. ეგეც მართალია. დეთახმებით, ეგეც მართალია ნამდვილად. აა უბრალოდ დავამატებ, ჩვენი პროექტი ხორციელდება, როგორც აღნიშნეთ, საბავშვო ბაგაბაღებში, ევროკომისიის ჰუმანიტარული მისიის ფინანსური მხარდაჭერით, მოიცავთ 4 რეგიონს და სწორად აღნიშნეთ, ჩვენ ვქმნით უამრავთ ამხმარე მასალას, რომელიც თქვათ გვეხმარება ბავშვებისთვის, ეს ინფორმაცია იყოს მაქსიმალურად უმტკივნეულო, ნაკლებად სტრესის შემცველი და ერთ-ერთი ანიმაცია, რომელიც დღეს ჩვენ მოგიტანეთ, ეს არის, ასე ვთქვათ, მიწისძვრის ანიმაცია, რომლის საშუალებაც გაქვთ ასე თქვათ ნახოთ, ასევე მზადდება 3D ანიმაცია, რომელიც უახლოეს რამდენიმე კვირაში უკვე იქნება და შეგვეძლება ვიხილოთ, ასევე გვექნება მობილური თამაშები, მობილური აპლიკაცია, რაც გარკვეულწილად თამაშის პროცესში თქვათ ბავშვი ისწავლის როგორ უნდა მოიქცეს ამ ბუნებრივი კატასტროფის დროს. რაც უფრო ლაიც ხსნა. ხო, სუბუკატა. ხო, და თვითონ ამ მიწისძვრას. თავისთავად, ანუ მაქსიმალურად ვცდილობთ ეს არ იყოს რაღაც სტრესის შემცველი ბავშვისთვის. ძალიან ბევრი სიმულაციური თამაში გვაქვს დაგეგმილი უშუალოდ სწავლების პროცესში, რაც გვიმარტივებს ბავშვებთან მუშაობას და ეს არის მათთვის ჩვეულებრივი სახალისო პროცესი და არაფერი, ასე ვთქვა, თამაში მათთვის განსაკუთრებული არ არის. ერთ-ერთი თამაში სახეა, რომელიც შეტანილია საბავშვო ბაღებში და ჩვეულებრივი აქტივობებში. შეფარები ახსენეთ, ხო, როგორ ვთვით აქტიურად მიდიხართ მათთან და ხდება ამ ვითარების გათამაშება, ასე ვთქვათ. დიახ, პირველი ეტაპი იყო ტრენინგების ეტაპი, შემდეგ უკვე სიმულაციური ნაწილი, ამაში ჩართულია სრულად საბავშვო ბაღი, მათაც მათ შორის იგულისხმება პედაგოგებიც, ხდება ევაკუაციები, აქტიურად გვეხმარებიან საგანგებო სიტუაციების აგენტოს წარმომადგენლები და მათ ასე ვთქვათ უშუალო ჩართულობით ხდება ეს. ანუ ამას სერიოზულად არ აღიქვამდნენ ბავშვები, თუ მართლაც თამაშია? ეს არის თამაში, ცალსახად თამაშია მათთვის. შეხება დიდებს, რა თქმა უნდა, მათთვის ეს უფრო ბევრად მეტია ვიდრე თამაში, თუმცა ისინიც ასევე ხალისით ერთვებიან და ყოველგვარი შიში ამ შემთხვევაში მაქსიმალურად, ასე ვთქვათ. ეგ რასაც ვიზუალურად ჩვენ უყურებთ, არ შემიძლია ხაზი არ გაუსვა, ამ თამაში ბავშვი სწავლობს იმ პირველად რაღაც საშუალებებს, რამაც უნდა დაიცვას მიწისძვრისგან. და იქნება კონკრეტულად მაინც ვთქვათ, რა უნდა გააკეთოს? ამ შემთხვევაში პირველი რასაც ვაკეთებთ, ეს არის მაგიდის ქვეშ შევდივართ, ანუ მაგიდის ან ნებისმიერი მყარის აგნის ქვეშ ვაფარებთ თავს. 4 ოქროს წესი, რომელიც გვაქვს, ეს არის არ ვარდებით პანიკაში, არ გავრბივართ, ხელს არ ვკრავთ ერთმანეთს და უკან არ ვბრუნდებით შენობაში, ყველაზე მნიშვნელოვანი. რაც შეეხება მაგიდის ქვემოთ შესვლის შემდეგ, მას შემდეგ როგორც კი ყევები დასრულდება, გამოდივართ უკვე და რბილი საგნით, ეს იქნება ბალიში სათამაშო. კი ბატონო, ბალიში სათამაშო, ნებისმიერი სხვა ნივთი, რომელიც ახლომახლოს გვაქვს, შემთხვევაში ვიფარებთ თავზე და ძალიან, ასე ვთქვათ, ორგანიზებულად ვცდილობთ, რომ დავტოვოთ შენობა და უსაფრთხო ადგილზე გავდივართ. არის თუ არა ლეგენდა, როცა ეძახიან, რომ დაუშვათ აბაზანის და ტუალეტის საყრდენი, იქ რა ხან არის მილები, უფრო ნაკლებად ინგრევა ხოლმე, თუ ეს წვილია? იცით როგორ არის, არის გარკვეული პრიორიტეტები, თათი ალბათ უფრო განავრცობს ამ თემას, ასე ვთქვათ, სად შეიძლება თავი შევაფაროთ გარდა იმისა, რომ არქიტექტურაში რომელი ადგილი უფრო მდგრადია და მყარია? მოგახსენებთ, არქიტექტურულად უნდა ვიცოდეთ წინასწარ სად არის ოთახში მზიდი კედელი და მის კუთხეში უნდა შევაფაროთ თავი და ამ დროს განსაკუთრებით უნდა მოვერიდოთ ვთქვათ ისეთ კარებს, სადაც მინაა ჩასმული, ან ხანჯარასთან არ უნდა დავწეროთ, ყველაზე ადვილად, სადაც რომელიც
რომ იმიტომ რომ დიახ სტატისტიკურად ცნობილია რომ ადამიანები ძალიან დიდ ზიანს იღებენ ხანდახან აი ამ ჩამოცვენილი საგნებისგან ან მინის ნამტვრევებისგან, რაც შეიძლება დაღუპვის მიზეზი გახდეს. ანუ თავს არიდებენ მიწისძვრას, მაგრამ სამაგიეროდ არის სხვა გაცილებით დიდი საფრთხე, რომელიც შეიძლება. ცოტა იუმორი რომ შემოვიტანო, მე საიდან გამახსენდა ეს ტუალეტის და აბაზალის ცნობილი შემთხვევა, ელდარ შენგელაის კურსელი იყო, რომელიც ტაშკენტში იყო დიდი მიწისძვრა თუ გახსოვთ. და იმ პერიოდში იყო ესეთი ტუალეტები, ესე რომ ჩამოდიოდა წყალი. და რომ შევიდა საპირფაროში, ეს რომ ჩამოუშვა და ეფთხო მიწისძვრა. კარი რომ გაღო, ტაშკენტი აღარ იქნება. კატასტროფა დაემატა, ხო? ხო, ეს დაემთხვა ამ ხელის მოძრაობა, ცოტა სასაცილო ღმერთო, ბოდი ბოდი. რომ არ გამეხსენებინა არ შემელა. იცით ამ ნიშნულობა. საიდან ვიცი მოკლედ ეს რა? ძალიან ნიშნულოვანი ამ დროს პედაგოგები, ბავშვები არიან და ამ დროს ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ მათ პედაგოგებს, როგორი რეაქცია აქვთ, როგორ არიან მომზადებულები, რაიმე კურსი ან აიმე მასტერკლასი ხوار გაიარეს პედაგოგებმა? ტრენინგი რომელიც ვახსენე, უშუალოდ პედაგოგებს ჩაუტარდათ ამ შემთხვევაში და ბაღის ადმინისტრაციის წარმომადგენლებს. შემდეგ უკვე სიმულაციური ნაწილი, რომელიც თან ახლავს ტრენინგების კურსს, გვეხმარება იმაში, რომ შიში, პანიკა ამ შემთხვევაში მაქსიმალურად, ასე ვთქვათ, დავწიოთ. ძალიან რთული იყო ამ შემთხვევაში უფრო პედაგოგებთან მუშაობა, ანუ მათი დარწმუნება იმაში, რომ რეალურად ისინი პანიკის და ყოველგვარი ქაოსის გარეშე შეძლებენ, ვთქვათ, 40 ახსაზრდელის გარეთ გაყვანა დამურჩილებას. შესაძლოა ვინც ყოფილა გემზე, ალბათ რამე ტურნეში აუცილებლად გაგახსენდება, თუ არ არსებობს რა ამ ტურნეს მანძილზე არ იყოს აი ეს მატყუარა განგაში, რომ ვითომ გემი იძირება. ეს არის მნიშვნელოვანი რაღაცა, რომელიც გაჩვევს მომზადებული შეხვდე, არ შეგეშინდეს და რაღაცა იმპულსები უკვე არსებობდეს, რა უნდა გააკეთოთ. ბავშვი შემთხვევაში უმნიშვნელოვანესია, მიწმეთ ეს თამაშის სახის როცა თავაზობთ. თან როცა რეალურად შეიძლება მოხდეს, მე ალბათ გაუჩნდება თამაშის ასოციაცია, სადაც ყველაფერი კარგად დასრულდება. შესაბამისად ეს მომენტი იქნება. მაგრამ ეს ის გულისხმობ, უშუალოდ შეიძლება მიწისძვრის დროს მოქმედება გავიგეთ, რომ მოქმედებით ანახებენ რა უნდა გააკეთონ, რა ის მე უნდა მოხდეს, მაგრამ თუნდაც ეს სიტყვიე რა და ემოციური რაღაცას ასწავლით, რაც უნდა უთხრან ეს ჯადოსნური კი ბატონო, რა თქმა უნდა, ყოველთვის ვუხსნით ხოლმე, რომ იგივე თუნდაც მაგიდის ქვეშ როცა ვართ, ეს ყველაფერი იმდენად მშვიდად ახსნან, ბავშვთან კონდეს ურთიერთობა ყოველჯერზე. იმღერონ თუნდაც და ძალიან ბევრი კონკრეტული მაგალითი გვაქვს, როცა კონკრეტული სიმღერებია თემასთან მიმართებაში მომზადებული. ისევ მუსიკით, რა თქმა უნდა, ისევ მუსიკით, ისევ პიარულად და ყოველ. დღევანდელი თემა ხო იყო, როგორი მნიშვნელოვანი არის მუსიკა. კიდე პოპულარული. აი აკაც ჩვენი მაგალითი დაიწყებულ თემებზე ვისაუბრეთ. ხო ყველგანაც მიწისძვრით დამთავრებული და ყველგან ყველგან მუსიკა იყო უმნიშვნელოვანესი. და სიმულაციებზე ერთ რამეს დავამატებ, თუ შეიძლება, როდესაც ვატარებდით ტრენინგებს, თითქმის ყველა თითქმის კი არა ყველა ბაღი მოვიცავით თბილისში არსებული. პირველად როცა ვატარებდით ახსნის გარეშე სიმულაციას მიწისძვრის ევაკუაციის შესაბამისად, პირველი რასაც აკეთებდნენ იყო ის, რომ ყველა პანიკურად გარბოდა გარეთ. შემდეგ უკვე როცა ჩვენი ტრენერები უხსნიან, რომ ეს არაფრით არ შეიძლება, პირიქით უნდა გავჩერდეთ იმ ადგილას, ან შევიდეთ მაგიდის ქვეშ, ან გავჩერდეთ კედელთან. ანუ თვითონ მათაც აღმოჩნდა ძალიან ბევრი ახალი ინფორმაცია, რაც ვთქვათ, მანამდე არ იცოდნენ ევაკუაციის შესახებ. თქვენ აღნიშნეთ, რომ რამდენი ბაღია ჩართული დაახლოებით უკვე თქვენს პროგრამაში? 5-მდე ბაღი არის. საკმაოდ დიდი რაოდენობა. რეგიონები, სამეგრელო ზემოსვანეთი, აჭარა და სამცხე-ჯავახეთი, ეს ასე ვთქვათ სამი რეგიონია, რომელიც მოიცავით და თბილისი უკვე სრულად ყველა ბაღი ჩართულია თბილისის მასშტაბით, ესე რომ შეიძლება ითქვას, რომ ამ მიმართულებით საუბარ გვაქვს ნამდვილად მერთმა გვაცილოს, მაგრამ შესაბამისად მე ხე დამებადა აზრი, რომ მიწისძვრის შემთხვევაში არსებული მუსიკა, სპეციალური მუსიკა რო დავწეროთ. სიამოვნებით, თუ გაგერიათ, რომელიც აბსოლუტურად მოხსნის შიშს. თვითონ პედაგოგები ცდილობენ ჩაერთონ, ცდილობენ შექმნან, ყველგან განსხვავებულია, ყველგან განსხვავებული მელოდია, განსხვავებული ტექსტია, ასე რომ ამ თავისუფლებას პრინციპში ჩვენ არ ვუზღუდავთ ბაღებს სრულ. და უმნიშვნელოს კითხავენ, აი საიდან შეიქმნა ამ ორგანიზაციის არსებობა, რა საფუძველით შეიქმნა და ეს არ არის ერთადერთი მიმართულება, რა თქმა უნდა, და ზოგადად სხვა მიმართულებებზეც რო ვისაუბროთ, რომელიც თქვენთვის პრიორიტეტულია, რასაც გააჩნია. ეს არის გერმანული არასამთავრობო ორგანიზაცია, 1898 წლიდან მოღვაწეობს, ჯერ კიდევ 92 წელს იყო საქართველოში, ოღონდ მაშინ უფრო ჰუმანიტარული მისია. ეტყობა, ვინც დააფუძნა
ერთი სერიოზული მიწისძვრა გადატანილია. ეს არის ერთ-ერთი მსხვილი მიმართულება, სწორად ძანეთ, გვაქვს ასე თქვა სოციალური საწარმოების მიმართულება, უამრავი სხვა პროექტი, რომელზეც მუშაობთ, თუმცა ერთ-ერთი მსხვილი მიმართულება ნამდვილად გვაქვს ბუნებრივი კატასტროფები და უშუალოდ ამ შემთხვევაში საბავშვო ბაღები. დამატებით ამ პროექტის ფარგლებში ისევ და ისევ შევეცადეთ ეს კურსი შეგვეტანა უკვე უმაღლეს სასწავლებლებში, იმისთვის რომ პედაგოგები, რომლებიც უკვე რამდენიმე წელიწადში შევლენ შრომის ბაზარზე რეალური მზაობით შევიდნენ და ვთქვათ იქ უკვე გქონდეთ რეალური ცოდნა და პრაქტიკული უნარჩვევები, როგორ უნდა მოიქცნენ სხვადასხვა ბუნებრივი კატასტროფების დროს. ეხლა ჩვენ ვხედავთ ანიმაციას, რომელიც როგორც მე ვიცი, თუ არ მეშვა GDS-ია დამზადებული. ვერ არ ვიცი ზუსტად ამ GDS-ის. რაიცნობერია დამზადდა და ნახავს ძალიან ძალიან. და GDS-ში დანამდვილებით ვიტყვი, პლუს არის ძალიან აი საყვარელი სახალისო მუსიკის თანხლები და და მარტივად აღქმადი ბავშვებისთვის, იმიტომ რომ გაგიგებთ. პრეზენტაციაც გაკეთდა. და დღეს ჩვენს ეთერში არა მხოლოდ სიმღერის პრემიერა იყო, არამედ ამ მულტიფიკაციის პრემიერაზეც. ფილმისაცდომი იქნება ყველასთვის, რაც თავარია მშობლებს შეუძლიათ ინტერნეტში მარტივად მოძებნონ, სავარაუდოდ და აჩვენონ. დიახ, დიახ, ჩვენს ვებგვერდზეც მათ შორის ასევე YouTube-ზეც პრინციპში ყველა ის სივრცე, სადაც კი შეიძლება რომ განვათავსოთ მაქსიმალურად გვაქვს ათვისებული იმისთვის, რომ გავხადოთ ფილმისაცდომი. სულ მალე უნდა ვეღოთ, როგორც თქვენ აღნიშნეთ, გადაცემის დასაწყისში, ჩვენი საუბრის დასაწყისში უფრო სწორედ თამაშებსაც ხო, რომელიც მობილურ ტელეფონებში. და სულ მალე არ უნდა ველოდოთ მიწისძვრებს ასე. ეს ის შემთხვევაა, როდესაც სტუმრები, რომელიც წარადგენენ მიწისძვრის დაცვის საშუალებებს, მიწისძვრები არ გვინდა, ხო? არა, ნამდვილად არა. მაგრამ უმნიშვნელოვანეს პროფესია, იმიტომ რომ მართლა ას სტატისტიკა არსებობს, სოფლიოში რამდენი მიწისძვრა ხდება წლების განმავლობაში და რამდენი დამანგრეველი რამე მოუტანია. ესეც აუცილებლად გასახსენებელია, იმიტომ რომ ჩვენ თვითონ გქონია მაგალითად საქართველოსშიც, ასევე სომხეთშიც და როგორი დიდი მნიშვნელობა აქვს სწორედ მოქცევას მიწისძვრის დროს. მაგრამ მითუმეტეს სეისმურად აქტიურ ზონაშია სამწუხაროდ საქართველო და მუდმივად მზად უნდა ვიყოთ და არ აქვს მნიშვნელობა ყველა სტიქიისთვის მზად უნდა იყოს, არაპროგნოზირება დია, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი, მაგრამ ხშირად ყველა სპეციალისტი სხვადასხვა მიმართულების აღნიშნავს ხოლმე, რომ რაც უფრო მზად ვიქნებით, გაცილებით ნაკლებია ის ზარალი, რომელსაც ვნახავთ და შესაბამისად ჩვენ ხელშია ამ ზარალის შემცირება და კადრებს რეალური მიწისძვრის თუ იცით რა, მე გამიჩნდა ეგეთი კითხვა, აპირებთ თუ არა სამომავლოდ, აი თუნდაც მიწისძვრა განვიხილეთ და მიწისძვრაზე ჩავატარეთ მასტერკლასები, მოვამზადეთ ასე თუ ისე სხვა კატასტროფებისგან გავავლეთ. ეს არ არის მხოლოდ მიწისძვრა, ცხრა ბუნებრივი კატასტროფა, რომელზეც ჩვენ მუშაობთ, მათ შორის ერთ-ერთი არის პრინციპში ხანძარი, უფრო ტექნოგენური ამ შემთხვევაში. აი ხანძრის შემთხვევაში. კი ბატონო, გამდერეკიდან რომ აქტუალური თემა არის მითუმეტეს საბავშვო ბაღებისთვის, გადავწყვიტეთ რომ ხანძარი შეგვეტანა, ასე ვთქვათ, სასწავლო კურსში. და თვითონ ორგანიზაცია ASB, რასაც თქვენ წარმოადგენთ, რას მოიცავს? იქნებოდა 2-2 ციტყვით შემაყურებელსაც უთხრა და ჩვენს კონკრეტულად ASB მხოლოდ მიწისძვრა ხო არ არის? არა, არა, მიმართულებები, პროექტები გვაქვს სხვა სხვა მიმართულებებით, როგორც გითხარით, ერთ-ერთი არის სოციალური მეწარმეობა, გვაქვს ასე ვთქვათ ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი მიმართულება, ეს არის კატასტროფის რისკის შემცირება და გარდა ამისა თვითონ ორგანიზაციას ასევე დიდი გამოცდილება აქვს პირველადი დახმარების ტრენინგების აღმოჩენის კუთხით. ეს უშუალოდ ჩვენს მთავარ ოფისს, რომელიც გერმანიაშია. როგორც ვიცით, თქვენ 1992 წელს გაიხსენეთ, თორსა სამოქალაქო საქართველოში, კი ბატონო. და პირველი ესე იგი ჰუმანიტარული დახმარება იყო, ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი. ამის ძალიან დიდი გამოცდილება. და წლების შემდეგ რაღაც პერიოდი დატოვა, ხო, საქართველო და შემდეგ დატოვა და ისე უკან დაბრუნდა 2010 წელიდან, 2010-დან აქტიურად. და თათია მახსენა დავამატებ, პირველადი დახმარების კომპონენტი ჩვენი, ასე ვთქვათ, მუშაობის ერთ-ერთი მსხვილი ნაწილი გარდა ვთქვათ ბუნებრივი კატასტროფებისა, გვაქვს პირველადი დახმარების ტრენინგები, ასევე მნიშვნელოვანი და პრინციპში ერთმანეთისგან არ გამოყოფთ ამ ორ თემას. მითუმეტეს ამ სიტუაციებში ეს განსაკუთრებით საჭიროა, რომ პირველადი დახმარება გაუწიოთ და ზარალებს. ოდი ჩვენ მაყურებელს უსურვოთ, რომ არ იყოს მიწისძვრები და ჩვენ თავს უსურვოთ, რომ არსებობთ ესეთი ორგანიზაცია, რომელიც დაგვიწერს. დიდი მადლობა, რომ მივიყვან ბაღში თუ სკოლაში, სადაც იქნება დაცული იქნება და ინფორმაცია იქნება იმასთან დაკავშირებით. უმრავლესი მადლობა. მადლობა თქვენ. ძალიან დიდი მადლობა, ჩვენ კი დავბრუნდებით რამოდენიმე წუთში.